Dacă procuratura am săhalt să debise acția gămertes, dres media gărtiene bebișteure, mă săcar tăuș procuratorisin. Își ni maestro scutni liram din mii atesisate lituri anteni stăga dacă besabru desteben. Mat procuratura stă în care bismita ni stăm săhit simbolurat procuraturi șenu vede aga dagas. Chem de acția sare sam toruba organizații sarmu mat gen lebit stă istrnen matit mit. Antene bistăga dacă bit informații smire bistăga garcel lebisuple bășe izguda. Ეს ორი დაწესებულება არის ღირს იმისა, რომ ქართულმა მედიამ დააყადაოს, იმიტომ რომ ჩვენი აზრით ისინი არღვევენ კანონს, წინააღმდეგ მოქმედებენ მედიის სიტყვის თავისუფლების, გამოხატვის თავისუფლების. აქედან გამომდინარე ჩვენ პროტესტ გამოთქვამთ მათი უკანონობის წინააღმდეგ. ეს კარები სიმბოლურად თქვათ ამ კარების იქით ჩაკეტილია ჩვენი სატელიტური ანტენები და არ გვაძლევენ გამოყენების უფლებას. Შემდეგ აქციას გავაჟღერებთ საჯაროდ, დავგეგმავთ აუცილებლად. Ადგილი აქვს როგორც გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვას, მე ვფიქრობ, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს პროცესები უხეშად ჩარევას წარმოადგენს და ამ შემთხვევაში ცუდ გავლენას მოახდენს გამოხატვის თავისუფლებაზე ქვეყანაში და უაღრესად ცუდ გავლენას მოახდენს აგრეთვე წინა საარჩევნო პროცესების განვითარებაში. ეს მთლიანად ეს საქმე მაისტროსთან დაკავშირებული საქმე, რა თქმა უნდა, დაკავშირებულია საკუთრების უფლების შეზღუდვასთან.